შენ სამარცხინო დღე იყო 8 აპრილი შევა ისტორიაში როგორც სამარცხინო დღე რომ დაინიცირეს რუსული კანონი Бата Бурчуладзе, который исполнит эту замечательную песню. Русули канони гулисхова, рамет ყველაფერი საერთოდ რა. რაც ამ გზაზე ხელისშემშველი იქნება, არ გაუმარჯოს არაფერს და ესე იგი პირველი საგარეო მტერი ჩვენი არის რუსეთი და ზუსტად ის უცხოური ძალა არის რუსეთი თავისი აგრესიით. რუსეთში სუხიშვილებიც იცეკვებენ. კონცერტი სანქტ-პეტერბურგში 3 აპრილს არის დაგეგმილი და ბილეთები უკვე გაყიდვაშია. 2005 წლის შემდეგ პეტერბურგი იქნება პირველი ქალაქი რუსეთში, რომელიც ლეგენდარულ ქართულ ანსამბლს უმასპინძლებს. განა ჩვენ ნახეთ იგივე კანონი, მსგავსი კანონი რუსეთში. ეს არის რაღაც ნაბიჯი, რომელიც საბოლოოდ და ანგრევს იმ იდეას ჩვენი ევროპაში შეასრულის. В московском клубе А2 концерт Нино Катамадзе и группы Inside. Сейчас. Спасибо большое. Это наша последняя песня. იმ რუსული კანონის წინააღმდეგ ისე მოგვიწევს ბრძოლა ჩვენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. Максут, что они говорят? Они требуют, чтобы мы убрались. Абдулла нас привел, теперь его нет, мы им не нужны. Тварь.